Საზაფხულო რჩევებს შორის არის დღიურის წერა. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩემმა მოსწავლეებმა, მათმა მშობლებმა დაწეროთ ზაფხულის განმავლობაში ბევრი წეროთ. ან თუნდაც 2-3 წინადადება. ოღონდ კი წეროთ და თქვენს დღიურში შემოინახოთ ზაფხულის დღეები. ძალიან ძნელია რომ ადამიანი დაარწმუნო წერის მნიშვნელობაში. სწორედ ამიტომ ზოგჯერ გვიმართებს ადამიანებს, ჩემთან ასე მოხდა და არავის არ უთქვამს გინდა თუ არა წერე, არც არავის არ ურჩევია, თვითონ მე მიჩნდებოდა სურვილი, რომ მეწერა და აი აქ მაქვს ჩემი ბავშვობის დღიურების ძალიან მცირე ნაწილი და ის დღიურები, რომლებიც ახლა მაქვს ამ ეტაპზე, ჩემი ცხოვრების ამ ეტაპზე. გადავწყვიტე რომ ხომ და დავფიქრდეთ, მაშინ რა ხდება? უბრალოდ არ ვიცი, ჩემი მეგობრის დაწერდა ეს მახსენდება მაკა, ჩემი უფროს მეგობა, რომელიც ძალიან მომწონდა დღიურებს. მე თვითონ წერა მიყვარდა და ძალიან ბევრს ვკითხულობდი. ამიტომ ალბათ სიამოვნებდა კიდევაც ეს წერის მომენტი, თუმცა ისიც მახსოვს, რომ მეზარებოდა ხოლმე. სწორედ ამიტომ ბევრი ჩანაწერი არ მაქვს 12-13 წლის რომ ვიყავი იმ დღიურებში. რატომ დავიწყე ახლა ასე შორიდან საუბარი? პირადი მაგალითი არის ყველაზე კარგი რამაც შეიძლება სურვილი გაგიღვევოს წერისთვის. მე როგორც მასწავლებელი ვერავის ვერ დაგავალებთ, რომ წეროთ დღიურები ან დღის ჩანაწერები. ეს და არც შეასრულებთ თუ სურვილი არ გექნებათ, ეს ყველამ კარგად ვიცით. უბრალოდ მინდა გირჩიოთ და დაგარწმუნოთ რა დრო რომ გავიდა და გარკვეული დროის შემდეგ რომ გამოვხედეთ ჩემს ცხოვრებას, რა კვალიტატულა ამ დღიურებმა ჩემში, ახლა რა მნიშვნელობა აქვს, როგორ ვაფასებ. ზოგჯერ კარგი მეგობარივით მიდგას გვერდით, მართლა, კარგი ადამიანივით, კარგ რჩევებს მაძლევს, მაძლიერებს და აი ამ ყველაფრის გამო დიდი სურვილი მაქვს, რომ თქვენც გაგიჩინოთ სურვილი წერისა. ახლა წერა საშუალება არის ჩემთვის, რომ ჩამოვწერო იდეები მაგალითად. ჩემს მოსწავლეებს ვუბიძგო წერისკენ, რადგან მე რომ წერ, თქვენც წერთ ხოლმე პირადი მაგალითის ძალის გავლენით. ამავე დროს, როცა მე ჩემთვის დამოუკიდებლად წერ, ვგრძნობ, რომ თუ კი წერას ცუდი განწყობით ვიწყებ, უკვე ბოლოში კარგად ვგრძნობ თავს, კარგად ვარ. ესე იგი, წერა არის ხელით წერას გულისხმობ, ერთგვარი თერაპია, ერთგვარი საჩუქარი, ან თავშესაფარი, რომელსაც შეუძლია ადამიანი განტვირთოს ცუდი მდგომარეობიდან, ცუდი ფიქრებისგან, დაცალოს, გამოიყვანოს მდგომარეობიდან და გაახალისოს. ყოველ შემთხვევაში ჩემთან ყოველთვის ასე ხდება. ახლა რაც შეეხება დღიურებს. მე გირჩევთ, რომ აიღოთ რვეული ან ტყავისყდიანი დღიური, რადგან მე მქონდა ესეთი დღიური, თქვენი თანატოლი რომ ვიყავი და ან ნაჭრისყდიანი დღიური და წეროთ. სანამ ჩემს დღიურებს გაგაცნობდეთ, მანამდე მინდა გაჩვენოთ ახლა რომელ დღიურებს აწერ. ჩემმა მოსწავლეებმა იცით, რომ დავატარებ ესეთ ულამაზეს დღიურს და თქვენთან ერთად წერ იმ საშინაო დავალებების ინსტრუქციების მიხედვით ჩანაწერებს, რომლებსაც თქვენ გავალებთ და ეს თქვენ ძალიან მოგწონთ. ამას დავტოვებ ასე დავალებებისთვის, იმ ინსტრუქციებისთვის, რომლებსაც მოვიფიქრებ ჩემი მოსწავლეებისთვის, შაბათის კითხვა და ბავშვებისთვის და იყოს აქ ესე შეგროვდეს, დაგროვდეს, პირადი წერილები აქ, პერსონაჟის ჩანაწერი და ასე შემდეგ. ხოლო ესეთ მსგავსი დღიურები კიდე ამ ზაფხულის ჩანაწერებისთვის. მინდა რომ ამ ზაფხულის დღიური იყოს ეს, სადაც ჩემს ყოველდღიურობას აღწერ ჩემს განცდებს, მოვლენებს, მომხდარ ამბებს, წაკითხული წიგნების შესახებ. ცოტა დრო კი მაქვს სამწუხაროდ ბავშვების გამო, მაგრამ შევეცდები რომ რაღაც ცოტა მაინც დავწერო ხოლმე. ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ვიყიდე აი ესეთი დღიური. გადავწყვიტე რომ ასე დანაწევრებულია და ჩემი შვილების სახელები ჩამოვწერე. თითოეულ აი აქ თეკლა ხო წერია, გადავწყვიტე თქვა თეკლას შესახებ იმ დღეს რა მოხდა, დავწერ.
მე გაბრიელის მერე ლილე და ნერსე და თითოეული მათგანის ცხოვრება, ყოველდღიურობა განსხვავდება. ერთმანეთს უკავშირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ დრო რომ გავა, ეს ვფიქრობ, ჩემთვისაც ძალიან ძვირფასი საჩუქარი იქნება. შეიძლება დაბადების რომელიმე დაბადების დღეზე ამოუბეჭდო, ვაჩუქო და საერთოდ აღარ ამახსოვრებათ და მე გავახსენებ ამ დღეებს. თქვენს მშობლებს ვურჩევ, რომ ასეთი იდეა მიაწოდოთ თქვენს ჩემს მოსწავლეებს ხო, ან მშობლებს პირადად მოგმართავთ და თქვენც ჩაიწერეთ თქვენი შვილის ესეთი დღეების შესახებ პატარ-პატარა ამბები. ახლა, რაც შეეხება დღიურებს. მოდი დავიწყოთ, ეს მე-6 კლასში მქონდა, ეს მე-5 კლასის ძირითადად ჩემი ლექსებია და მოთხრობები და სხვა დროს გამოვიყენებ, ხოლო აი ეს 3 დღიური არის სწორედ იმასაკისთვის მორგებული, რომელთაც გელაპარაკები ჩემს მოსწავლეებს 12-16 წლის ბავშვებს. ამ დღიურში ვარ 12 წლის და ძალიან გული მწყდება, რომ სულ 4 დღეზე არის 4 დღის ჩანაწერები, 4 ფურცელზე არის ასახული. მოკლედ მიწერია, თქვენ შეგიძლიათ მომბაძოთ ბავშვებო და ვისაც ბევრი წერა არ გიყვართ, თქვათ მოკლედაც შეგიძლიათ აღწეროთ თქვენი დღეები. ძალიან ყველა დღე მიყვარს. რომელიც აგიკითხოთ არ ვიცი. ხო, აი ნახეთ, კვირა დილით ჩემს სოფელში ფასენაურში ბაზრობა იმართება. დედაჩემმა და მამაჩემმა იყიდეს ანოვაკი და იმავე დღეს თბილისში დაუბრუნდით. თბილისში ჩემს სახლში მშვიდობა დაგვხვდა. აი ესეთი პატარა ჩანაწერი, მაგრამ იმდენი რამე გამახსენა და ბოლოწიან დედება არის ძალიან საგულისხმო. მშვიდობა დაგვხვდა. ნიშნავს, რომ ჩემი ძმა, უფროსი ძმა ზურა, კარგად იყო, ან წამლები დალია და მშვიდად იყო და აი პატარა ბავშვის დაარდი ხო, თავის ოჯახის წევრის ცუდად ყოფნას რომ განიცდის. მაგალითად კიდევ ესეთი რამე. დღეს 2 საათზე დედამ ქალაქში გამასეირნა და ძალიან მასიამოვნა. მიყიდა ნაყინი, ნამცხვარი და სხვადასხვა რაღაცები. კიდევ ფული მომცა, მეც აპტეკიდან მათხოვრებს მივეცი ეს ფული. შემდეგ ბაზარში გამოვიარე და სახლისთვის ანოვაგი ვიყიდეთ. ამ დღეს კიდევ ბევრი ვითამაშე ჩემს მეგობრებთან ერთად. საღამოს ვუყურე ტელესერიალებს და კინოსეანს. კინო იყო ფრანგული, ძალიან მომეწონა და გადავწყვიტე რომ ფრანგული შემესწავლა. ბილოცე და კეთილი ოცნებებით დავიძინე. აი ესეთი ბავშვი ვიყავი, როგორც წინა ვიდეოში ვკითხულობ რობინსონ კრუზოს და 3 მუშკეტერს და საბავშვო ენციკლოპედიას, თუმცა ეს მხოლოდ 3 კვირის ჩანაწერებია და რა საინტერესოა მთელი ზაფხულის განმავლობაში კიდე რა წიგნები წავიკითხე და ერთი ჩანაწერია, რომელიც ძალიან მიყვარს და მინდა რომ წაგიკითხოთ. 3 ივნისი 4 შაბათი 1998 წელი. დღეს დილით მე, დედიკო და მამიკო წავედით კახეთში, ბებია და პაპა ვნახე. აგრეთვე ვნახე ჩემი საყვარელი ძაღლი ბობიკა. ბევრი თუთა ვჭამე და დავიძინე. ძალიან დაღლილი ვიყავი. მეზობელთან ვუყურე დინასტიას, ალბათ გახსოვთ ჩემს თანატოლებს დინასტია რომ გადიოდა. და კახეთში ეს იყო მოვლენა, არა მარტო კახეთში, მოკლედ სერიალების გულისთვის მახსოვს ვაქირში დეიდა ჩემთან რომ ვისვენებდი მეზობელთან წავედით და მთელი სოფელი ალბათ იმ პატარა ოთახში ვიყავით და მგონი ვუყურებდით პირველი ველური გული, ალბათ ეს იყო პირველი სერიალი. მოკლედ, ახლა ბავშვობა სულ სხვა სერიალებს უყურებთ თქვენ, მაგრამ ჩვენს დროს აი ესეთი სერიალები გადიოდა. 4 ივნისი უნდა წამეკითხა და შემეშალა. დღეს დილიდანვე გამოვემშვიდობე ბაბოს, პაპას და ყველას და წამოვედი თბილისში. გზაში მამიკომ დამათვალიერებინა ქიზიყის გალავანი, ციხე, ქიზიყი და საბაგირო, რომელიც სიღნაღს წნორთან აკავშირებს. შემდეგ ერთ კარგ ოჯახში გავაჩერეთ მანქანა. მამიკო საქმე ჰქონდა. მე კი ჩემს ტოლებთან ერთად თუთის აკრეფად წავედი. ბევრი თუთა ვჭამე და წამოვიღე. ხილი დუშმბალას თესლი, რომ ჩემს ნაკვეთშიც მარნეულშიც გავავრცელო. ეს ხილი მე პირველად ვნახე, წააგავს ლეღვს, ნაყოფი კი გარგარს, ოღონდ უფრო სიგრძეშია წვრილი და კრიალა კანი აქვს, ძალიან გემრიელია. შემდეგ დაღლილი ჩამოვედი სახლში და დავიძინე. მოკლედ
როგორ ვერთობი ბავშვები, რა საინტერესოა, დავდივარ ოჯახთან ერთად და როგორ აღწერ დეტალური აღწერა ეთყობა ამ ჩანაწერებს, რომ ბევრს კითხულობდი და ამ კითხვის გავლენაც აისახება მამაჩემმა, რომ ქიზიყში სიღნაღში წამიყვანა, ახლაც მახსოვს და ჩემს მე-6 კლასელებს შევთავაზე ასეთი რამე, რომ წავიდეთ ექსკურსიაზე სიღნაღში ამ ჩანაწერის გავლენით. მოკლედ, აი ეს კი არის 13 წლის ვარ აქ და 12 დღეს არის 20 ივნისი და 20 ივნისის ჩანაწერს წაგიკითხავთ. კვირა 1999 წელი. დილით ნანა და ქეთი ჩემთან ამოვიდნენ და ეკლესიაში წავედით. იქ ჩემი ნაცნობები შემხვდნენ. წირვის ბოლო ეტაპს დავესწარით, ვილოცეთ. მე ღმერთს შევთხოვე, რომ ჩემი ძმა გამომიჯანმრთელოს, თუმცა მე ვიცი, რომ მისი დაავადება ქრონიკულია, მაგრამ იმედი ყოველთვის მაქვს, რომ გამოჯანმრთელდება და არც არასოდეს დავკარგავ ამ იმედს. შემდეგ ვთხოვ ჩემი მშობლების კარგად ყოფნას და მე ვარ სახლში, ვალაგებ სახლს, ამ დროს ნანა და ქეთი ჩემთან ამოვიდნენ, 20 თეთრს ვაგროვებთ, ნაყინი უნდა გავაკეთოთ. სახლში არავინ იყო. მე ფული არ მქონდა და ყულობას ვერ გავხსნიდი, ამიტომ უნდა დავლოდებოდი დედიკო და მამიკო თუ როდის ჩამოვიდნენ ფასანავრიდან. ერთ საათში ისინიც ჩამოვიდნენ, მე მანამდე სახლს ვალაგებდი, ბავშვები კროსვორდს ავსებდნენ. მე ბავშვებს 20 თეთრი მივეცი და უთხარი, რომ თქვენ გააკეთეთ და მე ვჭამ და ამოვალ მეთქი. ვჭამე და ნანასთან ავედი, ისინი კვლავ აკეთებდნენ. მეც მივეხმარებ. მასა გავაკეთეთ, ვაფლის ჭიქებში ჩავასხი და შევდგით მაცივარში. სანამ გაიყინებოდა კარტი ვითამაშეთ, მაგრამ არ დაადგა საშველი. გავიდა 1 საათი, მაგრამ არ გაიყინა. მაშინ ქეთისთან წავიღეთ. ბადმინტონი ავიღეთ და სათამაშო ეზოში ჩავედით. ვითამაშეთ და პატარა ბავშვებიც ვათამაშეთ. შემდეგ ავედით ქეთისთან და ავიღეთ უკეთესად ბრჭყალებში მაქვს ჩასმული სიტყვა გაყინული ნაყინი. კარგი არ გამოგვივიდა, ვჭამეთ და ჩვენ საყვარელ ადგილას სახურავზე ავედით. კედლებზე ჩვენი პატარა სამეგობრო სახელები დავაწერეთ. ვილაპარაკეთ, ჩამოვედით ნანასთან. იქ ბევრი საინტერესო რამე გავიხსენეთ. ერთი სიმღერა ვისწავლე. მამამ სოფლიდან წითელი მამალი ჩამომიყვანა. ახლა 2 ქათა მამალი მყავს და 1 ძაღლი, კატლიტა და წითურა და ძაღლი ყურშა. ასევე 5 კროსვორდი შევადგინე. ესე იგი, ახლა შეგიძლიათ შევხვიდეთ ნაყინი იყიდოთ და ჩვენ 90-იან წლებში 20 თეთრს ვაგროვებდით, ხუნე ვყიდულობდით და საათობით ველოდებოდით, რომ გაყინულიყო ეს მასა და ეს ლოდინი ახლაც მახსოვს, როგორი აუტანელი იყო. თან როგორ ვუძლებდით, გაძლებად ერთად ყოფნის გამო და მოლოდინით სავსეები. საოცარი ბავშვობა გქონდა. აქ კროსვორდებს იმიტომ ვავსებდი, ვადგენდი, რომ მე რედაქციებში ვრეკავდი და მინდოდა, რომ გამიყიდა ეს ჩემი კროსვორდები, ჩამებარებინა და მახსოვს, რომ ყველგან უარი მითხრეს. როგორ მიყვარს ცხოველები, მშობლებთან, ჩემს ძმაზე როგორ დარდობდა, დრო რომ გავიდა, აქთან ვამბობ, რომ ვიცი, რომ მისი დაავადება ქრონიკულია, მეთქი, მაგრამ მე მივხვდი, რომ ის ყველაზე ჯანმრთელი იყო, ვინცაც კი ვიცნობდი დედამიწის ზურგზე და ხოთაშორის წუხელ დამესიზმრა და რაღაცნაირად დაემთხვა, რომ 20 ივნისია ეს ამ დღიურის წაკითხვა გადავწყვიტე ამ დღის და აქაც ჩემს ძმაზე ვწერ. ამაზე მეტი არ ვიცი რა უნდა გითხრათ ბავშვებო, რომ ჩემი ძმა, რომელიც ახლა აღარ მყავს აქ, ამ დღიურში მყავს და ჩემს სიზმრებში მყავს. ძიხიური გვინახავს ადამიანებს, მოვლენებს, შენს თავს, ისეც როგორიც ხარ იმ ასაკში, ბავშვობაში და ასეთი არასდროს აღარ იქნები. ამიტომ გირჩევ, რომ წერო, შენი შთაბეჭდილებები, შენი ამბები, როგორც ჩანს ამ დროს კიდევ უფრო გახსნილი ხარ სამყაროსადმი და გიყვარს ყველა და ყველაფერი. აი ეს გული უნდა შევინარჩუნოთ, უნდა რა, კარგია თუ შევინარჩუნებ და ამ დღიურების კითხვისას კიდევ უფრო გულიც თითქოს ისეთი ხდება, როგორიც ამაში გქონდა. მე უფრო ცოტა მძიმდება გული. ძალიან ბევრი კარგი ამბავი მაქვს აქ აღწერილი. ბანაკში მივდივარ, ზღვა პირველად ნახე 13 წლის ასაკში, ურეკში სკოლიდან გამიშვეს და ბანაკის ამბებიც სრულდება. ნეტავ ბევრი დამეწერა, ბევრი ჩანაწერი მქონდეს. საოცარი თავგადასავლები მაქვს.
და გამოვიზოგავ სხვა ზაფხულები წინ გვაქვს და სხვა დროსაც წაგიკითხავთ. ხოლო აი აქ უკვე ვარ მე-10 კლასელებო თქვენი თანატოლი და ბოლოში ვიპოვე ეს დღიური დაახლოებით 3 წლის წინ ცოტა რთული პერიოდი მქონდა ცხოვრებაში და რომ წავიკითხე ამ დღიურმა აი ჩემმა თავმა ლელამ 14 წლის ლელამ მითხრა რომ რა მაგარი გოგო ხარ. აი ესეთი განცდა დამეუფლა მართლა ის საკუთარმა თავმა წარსულიდან თითქოს გამომაფხიზლა და მითხრა რომ ნუ ხარ ხრებ ჩამოყრილი წინიარე განა კარგად იყავი, კარგად უნდა იყოს შენ და მართლაც აი არ ვიცი საოცარი განცდები დამეუფლა, როდესაც პატარა საკუთარ თავს პატარაობისას დღიურის სახით ინახავ და თან ამავე დროს პატარა კი არ ხარ, ძალიან კარგი ვინმე ხარ. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვფიქრობ ჩემს თავზე და მგონია რომ ყველა ასე ვართ თითოეული ჩვენგანი. აი ბოლოში მაქვს ხო აქ მაქვს ჩანაწერები რას ვუსმენდი მაგალითად ენი ლენოქს შივარეს დაიდოს მობის იმანი ბოუვი უყვარდა ჩემს მეგობარს და იმიტომ მიწერია აქ და ბოლოში მაქვს ჩანაწერი ერთმა ადამიანმა დამიწერა და ეს ადამიანი ვეღარ ვიპოვე დრეკავ ნომერიც არის მითითებული თელავში ცხოვრობს და ისეთი საოცარი ჩანაწერია ისეთი საოცარი რომ თითქოს ჩემი ცხოვრების წინასწარმეტყველება არის არ ვიცი არც მე მეტება რომ სხვას გაუზიარო ეს ჩანაწერი დავიტოვებ ჩემთვის მოგიკითხავ ანა თელავში ცხოვრობ ანა და ჩემზე 15 წელი დიდი ხარ აქ მაქვს წიგნები რომლებიც დამიწერე და დღემდე რამდენიმე არ წამიკითხავს ერიხ მარია რემარკის სამი მეგობარი ტრიუმფალური თაღი წავიკითხე თომას მანის ჯადოსნური მთა ბოლომდე არ წამიკითხავს ალან ედგარ პოს ნოველები შენ უნდა სტილიოს სიკვდილს გაბრიელ გარსია მარკესის მარტოობის 100 წელიწადი გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა ვან გოგისა და პოლ გოგენის ალბათ ავტობიოგრაფიული ან მათზე ბიოგრაფიული წიგნები ანამ წერს საოცარ რაღაცებს ერთ პატარა მონაკვეთს წავიკითხავ მეუბნება რომ ტყუილად მეგონა რომ ამ ცხოვრებაში ვერავინ გამაკვირვებდა და თქვენ გამაკვირვეთო თინეიჯერებს ეს შემიცვალე წარმოდგენაო მე და ჩემს მეგობრებს მოგმართავს 2002 წელია ფასანაურში არის ჩანაწერი და ბოლოს კი კონკრეტულად ლელას და მეუბნება რომ შეგიძლია სიკეთის კეთებაში დაიხარჯო დანარჩენი დრო უნდა ისწავლო სხვა არაფერი სიკეთის თესო და ისწავლო შენში ძალიან დიდი მზეა შენ უნდა შესცვლო ეს მზე ბოლომდე ანთო და ნახავ როგორ შესცვლი ქვეყანას ხალხს ადამიანებს შენს ახლობლებს დარწმუნებული ვარ რაღაც მისიისთვის ხარ გაჩენილი ეჭვიან ეპარება შეძლებ ბოლომდე გაიტანო ლელო მერე კი მოვა სიყვარული იცი როგორი მშვენიერი უზარმაზარი თბილი სიყვარული ოღონდ მერე მანამდე ბევრი რამ გაქვს გასაკეთებელი მშვენიერების მოპოვებას დამსახურება უნდა ასე რომ გასწი წინ იქ სადაც დუმარ პირამიდები იქ სადაც ჭეშმარიტება ღმერთი შენთანაა მე ამაში დარწმუნებული ვარ შენი ნიჭის ერუდიციის და დიდი სულის თაყვანისმცემელი ანა კირვალიძე თელავიდან ანა გირეკავდი ამ ნომერზე მაგრამ ვერ მოგაგენი ვერც სოციალურ ქსელში და თუ კი ამ ჩანაწერს ნახავ შემეხმიანე და უზარმაზარ მადლობას გეუბნები რომ ასეთი ძვირფასი წერილი დამიწერე ამ ანას ჩანაწერის გავლენით მე ჩემს მე-10 კლასელებს თხოვე რომ და არა მე-8 კლასელებს უბრალოდ ვინც კი შეგხვდებათ თქვათ უცხო ადამიანი ახალი ნაცნობი და ოჯახის წევრებსაც თხოვეთ რომ დააწეროთ დღის ჩანაწერი თქვენს დღიურებში ამაზე ძვირფას საჩუქარს ზაფხულიდან ბევრ ამას ვერ გაიყოლებთ მოკლედ ეს დღიურები ინახავს თავს ჩემს ცხოვრებას და გირჩევთ რომ წეროთ იკითხოთ და კარგად გაატაროთ ზაფხული შეიყვაროთ საკუთარი თავები სხვები და დატკბეთ ზაფხულით მშვიდობიან ზაფხულის დღეებს გისურვებთ ჩემო უსაყვარლესო ბავშვებო თანატოლებო უცნობო ბავშვებო მშობლებო კოლეგებო